Skype-ს მსოფლიოში დღესდღეობით 170 მილიონი მომხმარებელი ყავს. ამავდროულად Microsoft-ის კომპანია პირობას დებს, რომ მისი უახლესი შენაძენით კიდევ უფრო გაფართოვდება მობილური კავშირები და კორპორაციის მომხმარებელთა ვიდეო და აუდიო კომუნიკაციები გაუმჯობესდება. Microsoft-ის მთავარი აღმასრულებელი სტივ ბალმერი ამბობს, რომ ეს შენაძენი კომპანიის 36 წლიანი ისტორიის მანძილზე უდიდესი გარიგებაა. ეს დიდი დღია Skype-ისთვის, ეს დიდი დღია Microsoft-ისთვის. ჩვენ ახალ დეპარტამენტს ვამატებთ, რაც მომხმარებელთა იმედებს გაამართლებს. ანალიტიკოსების თქმით, 8.5 მილიარდი დოლარის გადახდა პოპულარულ, თუმცა წამგებიან ინტერნეტ ვიდეო და სატელეფონო სერვისში უზარმაზარი თანხაა. PC მაგაზინის აღმასრულებელი რედაქტორი დენ კოსტა დარწმუნებულია, რომ Microsoft-მა უბრალოდ ძალიან სწრაფად იმოქმედა მას შემდეგ, რაც Skype-ს შეთავაზებები ჰქონდა Google-ისგან და Facebook-ისგან. Microsoft-მა ამ ფასით კონკურენტები მოიშორა, უამრავი კომპანია იყო ამ პროდუქტით დაინტერესებული. ამდენად Microsoft-მა ყველაზე მაღალი ფასი დაასახელა, რასაც სხვა ვერ გადაფარავდა. ბოლო 8 წელიწადში გაყიდვების და მოგების გაორმაგების მიუხედავად, ინვესტორები შიშობდნენ, რომ ბაზარზე Microsoft-ის შესაძლებლობები ნელ-ნელა შემცირდებოდა. დენ კოსტა ამბობს, რომ ამ შენაძენით Microsoft-ი მომხმარებელთა რაოდენობას გააფართოებს. წარმოდგენილი მაქვს, რომ Skype-ი Windows 7-ის დამატება გახდება. და აბა წარმოიდგინეთ უამრავი ადამიანი, ვისაც უკვე აქვს Skype-ი, ეს ქსელი ძალზე ღირებული იქნება. Skype-ის მთავარი აღმასრულებელი ტონი ბეიცი კი ლუქსემბურგში დამფუძნებული კომპანიის ევროპულ ოპერაციებს განაგრძობს. ის ამბობს, რომ მრავალ მილიარდიანი გარიგებით Microsoft-ი ახალ მომხმარებელს იზიდავს. წინ კარგი შესაძლებლობები გვყოლის, რადგანაც შეგვეძლება ჩავერთოთ Microsoft-ის მთავარ პროგრამებში, როგორიცაა მაგალითად Xbox-ი და ასე შემდეგ, Microsoft-ის სხვა პროდუქტებიც. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია Microsoft-ის ვალდებულება, რომ ის მხარს დაუჭერს მრავალ პლატფორმიან მომხმარებლებს. ზოგიერთი ინვესტორი უკვე გამოთქვამს დიდ სკეპტიციზმს ამ გარიგების გამო, თუმცა ამის მიუხედავად Microsoft-სა და Skype-ს შორის შეთანხმება წლის ბოლოს მაინც გაფორმდება. ლევან ღირსიაშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.